საჯარო რეესტრის ეროვნული სააგენტო მოქალაქეებს მომსახურების გამარტივების მიზნით კიდევ ერთ ახალ სერვის პროდუქტ პაკეტს თავაზობს. ახალი მომსახურების თანახმად საჯარო რეესტრში ბინისნასყიდობის ხელშეკრულების გაფორმებისას შესაძლებელი ხდება ძველი მესაკუთრეების აღნიშნული მისამართიდან ამოწერა. როგორც სამოქალაქო რეესტრის სააგენტოს თავმჯდომარემ გიორგი ვაშაძემ განაცხადა, მოქალაქე აქამდე საჯარო რეესტრის ამონაწერით უნდა წასულიყო სამოქალაქო რეესტრში. ცალკე განცხადება უნდა დაეწერა. სამოქალაქო რეესტრის თანამშრომელი უნდა მისულიყო მის მისამართზე. ამ პროცედურას 15 დღე მაინც სჭირდებოდა. ახლა კი მოქალაქეები დროსა და მინიმუმ 30 ლარს დაზოგავენ. ოკეი, ნასყიდობის რეგისტრაციასთან ერთად ავტომატურად ავსებს განცხადებას, თუ რა თქმა უნდა სურვილი აქვს რომ მოხსნას რეგისტრაციიდან იქ რეგისტრირებული პირები და პირი იქნება რეგისტრაციიდან მოხსნილი. ძალიან მნიშვნელოვანია ერთი საკითხი, რომ ეს აწესრიგებს რამოდენიმე საკითხს, ეს აწესრიგებს სუადობის პრობლემას ზოგადად. თუ პიროვნება გამოხატავს ნებას, რომ მის ბინაზე, შეძენილ ბინაზე რეგისტრირებული პიროვნებები ავტომატურად იქნენ მოხსნილი აღრიცხვიდან, რეგისტრირებული მონაცემები სამოქალაქო რეესტრში, ჩვენ ამას ავტომატურ რეჟიმში გადაუგზავნით სამოქალაქო რეესტრს და შესაბამისად მას აღარ დაჭირდება ახალი ამონაწერის აღება ჩვენთან.